Ნინო ბურჯანაძე, შალვა ჯანაშვილი და სვიმონ ქარჩაიძე, ვანომერაბიშვილი 6 საათიან სასამართლო პროცესზე მთავარი მოწმეები დაიკითხნენ. Სხდომამ პოლიტიკური დებატების ელემენტებით ბურჯანაძე ყოფილ პრემიერს 26 მაისს, ვანომერაბიშვილი კი ბურჯანაძეს 2007 წლის 7 ნოემბერს ახსენებს. Სხდომის დეტალებით ნინო არხულიანი. ბურჯანაძე მერაბიშვილის წინააღმდეგ 26 მაისის საქმეში დღეს მთავარი მოწმე დაიკითხა. ეს დაკითხვამდე სასამართლოს ეზოში გადაღებული კადრებია. ვანო მერაბიშვილისა და ნინო ბურჯანაძის მხარდამჭერებს შორის დაპირისპირება ერთი ადამიანის დაკავებით დასრულდა. Დაცვისა და ბრალდების მხარემ მთავარ მოწმეს 3 საათის განმავლობაში კითხავდა. 26 მაისი, ვიზიტი მოსკოვში და შეხვედრა ვლადიმერ პუტინთან. 2007 წლის 7 ნოემბერი, 2008 წლის აგვისტო. ეს დაკითხვის მთავარი თემებია. ეს კი ნინო ბურჯანაძის პასუხები. აქციის დარბევის მიზანი ძალიან კარგად გამოხატა ბატონმა ბენდუქიძემ მეორე დღეს. ამან თქვა, რომ დიახ, აქცია უნდა დარბეულიყო სასტიკად, საჩვენებლად. Ყველა უნდა დაჟილიყო, რომ სხვას აღარ მოუნდეს ამ ხელისუფლების წინააღმდეგ გამოსვლა. ჯერ ითხოვდნენ ქალბატონო მოსამართლემ, რომ ძღოლებს ეთქვათ, რომ ჩემი შვილი იჯდა საჭესთან, რომ მისთვის დაებრალებინათ ის უბედურება, რაც მოხდა. როცა ეს ვერ ათქმევინეს, მერე დაინვალიდეს ხალხი. ცემდნენ, რომ მას ეთქვა, რომ ბურჯანაძემ უთხრა, რომ გადაუარე პოლიციელს. ისე მეთქვი, რომ დიდი უსამართლობაა, რომ აქ მარტო ბატონი ვანოზის. Პირველ რიგში აქ უნდა იჯდეს სააკაშვილი. Რამდენიმე საათიანი დაკითხვის დასრულების შემდეგ ბურჯანაძემ პატიმარ მერაბიშვილისგან მადლობა დაიმსახურა. Და მადლობა გადაუხადა, რომ ყველა ფარას ფიქრობდა ხალბატონს და ყველა დაწუნდა, რეალურად გამიზნები ამბობდა ხალბატონს და როგორი მინდა რომ გიქინდი, ობიექტურად იყო შეფასებული ყველაფერი, მე მგონია რომ ჩემ დათვას ძალიან გამოადგება ხალბატონინოს მიერ მონიშნეული ჩვენები. 2007 წლის ნოემბრის მიტინგის დაშლის ინიციატივა მოდიოდა ბატონი მიწაზესგან. სასამართლოს სხდომას დღეს გარდაცვლილი პოლიციელის დედა ესწრებოდა. Გვერდზე ვზივარ, შვილი მომიკლა და უნამოსოდ ლაპარაკობს წინ, რომ მე არ მომიკლავს და ჩემთან თანამშრომლობა უნდა. Კიდევ ერთი საკვანძო მოწმე ბურჯანაძის შემდეგ დღეს ვანო მერაბიშვილის მოადგილე შალვა ჯანაშვილი დაიკითხა. მან საზოგადოებისთვის ამ დრომდე უცნობ დეტალებზე ისაუბრა, თქვა რომ 26 მაისს რაც შეიძლება მეტი ადამიანის დაკავება მინისტრის პირდაპირი ბრძანება იყო. გაუგეგმავი კი არა, ნუ ბრძანების გარეშე მე როარ გამიცია თქვათ აი ესეთი მით რაღაც ორმანულსა. Გაურია სიტუაცია, ხო მე რასაც უყურებ, იმიტომ თავისუფლების მოედანი პოლიციურმა დანაყოფმა დატოვეს და ამოვიდნენ რუსთავებზე, ისე რომ არ ყოფილან ის ისარაფიან განკარგულება და ფაქტიურად ხო და კიდე კონსტიტუციურმა დანაყოფმა პოლიციების დაწყებისთან მიატოვა თავის ისა ისინი პრონიმაში იყვნენ, პარლამენტის შენობაში განათავსეთ, არ უნდა გამოსულიყვნენ იქიდან და გამოსვიდნენ შეესვინენ ხალხს. რუსთაველის გამზირზე მოვლენები ასე გვიან ღამით მას შემდეგ განვითარდა, როცა უკვე აქციას არალეგიტიმური ეწოდა. მერიის გაფრთხილების მიუხედავად წასვლას დარჩენა ამჯობინეს. მოგვიანებით კი მათი ერთი ნაწილი საავადმყოფოებში, მეორე ნაწილი კი პოლიციის განყოფილებებში გადაიყვანეს. ოფიციალური მონაცემების მიხედვით 26 მაისის ღამეს 5 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. Საქმე ყოფილი პრემიერის წინააღმდეგ 2013 წლის ივლისში აღიძრა. Მომდევნო პროცესი კი 6 თებერვალს დაინიშნა.